NASA 1.600.000 კმ/სთ სიჩქარით მოძრავი კოსმოსური ხომალდების აგებას აპირებს. მსგავსი კოსმოსური ხომალდით მოგზაურობა მარსამდე სულ რაღაც 2-3 დღეს გასტანს და მისი აგება ჩანს მხოლოდ დროის საკითხია. ფაქტია, რომ დღეს არსებული ქიმიური ძრავების სიმძლავრე კოსმოსური მოგზაურობებისთვის საკმარისი არ არის. ქიმიური ძრავით კოსმოსში დიდ სისწრაფეს ვერ განავითარებ. მაქსიმუმი, რასაც აღნიშნული ძრავით კაცობრიობამ მიაღწია, Voyager 1-ია, თავისი ქართული ჩაკრულოთი, ოქროს დისკზე, რომელიც კოსმოსში საათში 56,000 კილომეტრის სისწრაფით გადაადგილდება. ცნობისათვის მზიდან უახლოეს ვარსკვლავამდე 41 ტრილიონ კილომეტრზე მეტი მანძილია. ანუ კოსმოსურმა ხომალდმა ამ სისწრაფით რომ იმოძრაოს, მას 120,000 წელზე მეტი დასჭირდება უახლოეს ვარსკვლავამდე მისაღწევად. ამიტომ NASA ცდილობს შექმნას ახალი ტექნოლოგიები, რაც კოსმოსურ მოგზაურობას უფრო სწრაფს გახდის და უსაფრთხოს. დღეს აქ სწორედ ორ რევოლუციურ ტექნოლოგიაზე მუშაობენ, რამაც კოსმოსური ხომალდების სისწრაფე 10-ჯერ უფრო უნდა გაზარდოს. NASA ამჟამად ორ კონცეფციას ამუშავებს. პირველი ეს არის იონური ძრავა, ხოლო მეორე ანტიმატერიული ძრავა. კლასიკურ იონურ ძრავებს დიდი გაწევა არ აქვთ, თუმცა ამჟამად არსებობს შანსი ისეთი იონური ძრავის დამზადების, რომელიც 1 მეგაბიტ გაწევის წარმოებას შეძლებს. NASA მაღალ ენერგეტიკულ ლაზერს იყენებს, რათა მკვეთრად გაუმჯობესებული ლითიუმ-იონური ძრავა წარმოებაში ჩაუშვას. 4 თვის მანძილზე ინტენსიური კვლევები გაგრძელდება. პარალელურად ცდებს ატარებს პენტაგონიც, რომლის ინჟინრები ცდილობენ დაამზადონ იონური ძრავა, რომელიც რამდენიმე ასეული მეგაბატის სიმძლავრის გაწევის წარმოებას შეძლებს. ამრიგად, კოსმოსური ფრენების მომავალი მრავლის აღთქმელია. NASA-ში იმედი აქვთ, რომ 2050 წლისთვის უკვე შეძლებენ ძრავის აგებას, რომელიც საათში 1,500,000 კილომეტრს განავითარებს. მაგრამ აღნიშნული ძრავითაც კი მზის სისტემიდან უახლოეს ვარსკვლავამდე მისაღწევად კოსმოსურ ხომალდს წუხეში გათვლებით სულ მცირე 3,000 წელი მაინც დასჭირდება. რა მიმართულებითაც არ უნდა გავიხედოთ, ყველგან მეცნიერების კვალს ვხედავთ. ამ ეპიზოდშიც ისეთივე მრავალფეროვნებით წარმოვადგინეთ თემები, როგორიც მეცნიერება არის. უბრალოდ იმისათვის, რომ ვიცოდეთ, როგორ არ ჩამოვრჩეთ მომავალს. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ლინკი ჩაშენებულია მთავარ გვერდზე YouTube-ის სიმბოლო აიკონში.